ჰოლანდიის, ავსტრიისა და შვეიცარიის შემდეგ ამერიკული უნივერსიტეტი ვებსტერი კამპუს სილიკონ ველი თბილისის ტერიტორიაზე ხსნის. ვებსტერის უნივერსიტეტის რეგიონში შემოსვლა ახალგაზრდებს საშუალებას მისცემს 2021 წლიდან ამერიკული განათლება და დიპლომი საქართველოში მიიღონ. უფრო კონკრეტულად, რა შესთავაზებს ვებსტერი ახალგაზრდებს ამ თემაზე ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარესთან, ბატონ მიხეილ ბატიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. ბატონო მიხეილ, მოგესალმებით და პირველ რიგში მინდა რამდენიმე სიტყვით გითხრათ ვებსტერის უნივერსიტეტთან დაკავშირებით და რას ნიშნავს მისი საქართველოში შემოსვლა. მოგესალმებით. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს. სულ რამდენიმე წუთში ხელს მოვაწერთ შეთანხმებას ვებსტერის უნივერსიტეტის პრეზიდენტთან, რომელიც გულისხმობს იმას, რომ რეგიონში გაიხსნება მართლა მსოფლიო დონის უნივერსიტეტი, ამერიკული უნივერსიტეტი ვებსტერი, რომელიც უნიკალური შესაძლებლობაა, რომ საქართველოში მიიღონ ადგილზევე, აღარ მოუწიოთ ჩვენ სტუდენტებს წასვლა უცხოეთში, არამედ საქართველოშივე განათლება მიიღონ მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტის პროგრამებზე. და რაც თავარია, ეს ყველაფერი განხორციელდება ამერიკელ პროფესორებთან ერთად, მათ კვლევარებთან ერთად და შესაძლებლობა მიეცემათ 2021 წლიდან როგორც ბაკალავრიატის სტუდენტებს, ისევე მაგისტრატურის მიმართულებით და მართლაც უპრეცედენტო ეს მოვლენა და ეს ყველაფერი განაპირობა იმან, რომ მოგიხსენებთ, რომ სილიკონველის პროექტი 3 წლის წინ შექმნით, უკვე წარმატებით ფუნქციონირებს აქ როგორც სკოლა, სპორტული კომპლექსები, ბიზნესის და ტექნოლოგიების. ბატონო მიხეილ, რატომ გადაწყდა ამ უნივერსიტეტის ხსნა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ბაზაზე? როგორ შეირჩა და უფრო კონკრეტულად რა შეიცვლება იმ სტუდენტებისთვის, ვინც სწავლობენ ამ უნივერსიტეტში? რა თქმა უნდა, ეს იყო საკმაოდ ისეთი ხანგრძლივი პროცესი, მაგრამ ყველაზე გადამწყვეტი თავისთავად აქ იყო ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის წარმატება. მე არ ჩამოთვლი ის ტექნოლოგიური პროექტები, რომელიც მსოფლიოს წამყვან ტექნოლოგიურ კომპანიებთან ერთად მიმდინარეობს. თუნდაც ბოლო რო აღვნიშნოთ, აი ხა დასრულდა რამდენიმე დღის წინ MIT-ის მსოფლიოში ნომერი 1 ამერიკული უნივერსიტეტის მიმართულება ჩვენი სტუდენტების სწავლება ტექნოლოგიების მიმართულებით. ანუ როგორც წესი, ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული მუდმივად, როგორც ტექნოლოგიების კუთხით, ისევე სწავლების კუთხით. და რა თქმა უნდა, ვებსტერმაც არა მარტო მოხარული ვართ იმითი, რომ რეალურად სილიკონველის პროექტზე გააკეთა არჩევანი, არამედ რომ რეგიონში, სწორედ საქართველოში გააკეთა ეს არჩევანი და რომ შესაძლებლობა მოგვეცემა, რომ რეგიონში მართლაც ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტი მომავალ წლიდან გაიხსნება, ასევე გაიხსნება მისი კარები როგორც ქართველი სტუდენტებისთვის, ასევე რეგიონში, თქვათ, ნებისმიერი ქვეყნის წარმომადგენლებისთვის. და ეს არის კიდევ ერთხელ აღიარება სწორედ იმისა, რომ თუნდაც იგივე ჩვენი პროექტი წარმატებით ვითარდება და ფიქრობთ, იგივე ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, იმისთვის, რომ ოდესაც ამხელა დონის, ამხელა სახელის უნივერსიტეტი შემოდის, რომელსაც კამპუსები აქვს ჰოლანდიაში, ავსტრიაში, შვეიცარიაში და შემდეგი არჩევანი კეთება სწორედ საქართველოს, ეს სწორედ მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენი ქვეყნის პერსპექტივაზე, დობაზე განათლების სისტემის მიმართ გასაგებია. ბატონო მიხეილ, თუ არის უკვე გადაწყვეტილი კონკრეტული მიმართულებები და ის პროგრამები, რაზეც ამერიკული უნივერსიტეტი საქართველოში გააკეთებს აქცენტს, კონკრეტული მიმართულებები თუ შეგიძლიათ გითხრათ? რა თქმა უნდა, დაიწყება რამდენიმე პროგრამით, მათ შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ბიზნეს ადმინისტრირების პროგრამა, რომელიც გაეშვება უკვე მომავალ წელს, მედია კომუნიკაცია, ასევე საერთაშორისო ურთიერთობები, ეს იქნება როგორც თქვით ბაკალავრიატის, ისევე მაგისტრატურის მიმართულებით და ეტაპობრივად ყოველწლიურად კიდევ დაემატება პროგრამები. და კიდევ მნიშვნელოვანი აქ არის ის, რომ როგორც ჩვენ უნივერსიტეტში, ვებსტერის უნივერსიტეტში ისწავლიან ჩვენი სტუდენტები, მათ შეეძლებათ ასევე ვებსტერის სხვა კამპუსებში, იგივე ამერიკაში, ჰოლანდიაში, შვეიცარიაში, ავსტრიაში, რომ ვებსტერის კამპუსებში გაიარონ იგივე სხვადასხვა პროგრამები. ანუ ფაქტიურად ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი არა მარტო ამერიკული უნივერსიტეტის დიპლომს მიიღებენ, არამედ მართლაც უნიშოვან ცოდნასთან ერთად კომუნიკაცია ექნება სხვა სტუდენტებთან ერთად, რომელიც ასევე უნიშოვანია იგივე ჩვენი სტუდენტების და ჩვენი მომავალი თაობის განვითარებისთვის. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და გემშვიდობებით ბიზნეს პარტნიორის შეკითხვების ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ბატონი მიხეილ ბატიაშვილი პასუხობდა.